მოგესალმებით, მწარე პოდკასტზე და საუბრები ნაპოლეონზე, ერთდროულად ორ პოდკასტზე. პირველი ესეთი კროსოვერი გავაკეთეთ. პრინციპში პირველი არა, გქონდა ჩვენ საფრანგეთის რევოლუციაზეც ესეთი მსგავსი. ჩემი სტუმარი არის ალექსანდრე მიხაბერიძე. უკვე მაიცა, თუ შენახარ ჩვენ. მოკლედ, ერთმანეთის სტუმრები ვართ რა. დიდი ხანი არ გვისაუბრია. მithumet ეს უფრო დიდი ხანი არ ჩაგვიწერია. ასე რომ, როგორც იქნა მოობით თავი და ამის თავი და აზრი არის ის რომ გაგვაბრაზა ზოგიერთმა ხალხმა არა ნიკა კი განსაკუთრებით ერთმა მოხუცმა ბრიტანელმა რეჟისორმა ესე იგი შენ გუშინ ნახე რიდლი სკოტის ფილმი მე ვნახე სამშაბათს დავანონსე კიდევაც სხვადასხვა პოდკასტზე რომ გავაკეთებთ მეთქი ამის რევიუს, იმიტომ რომ ბევრი ელოდებოდა აი სიტყვიანო რა. რა ვიცი, ბევრი იმდენი რამე გვაქვს ათქმელი და არც ვიცი როგორ დავიწყოთ, იმიტომ რომ ხოიცი თლად არ გვინდა რომ გავანადგუროთ ფილმი, მაგრამ როგორ გინდა რა? Როგორ გინდა თავი შეკავო? აბა აბა დავიწყებ აბა ჯობია დავიწყოთ დადებითი მხარეებით. შენ რას ფიქრობ? კი ბატონო, დავიწყოთ. მაშინ დადებითი მხარეები შევაჯამოთ მოკლედ. აი შენ მაგალითად როცა ნახე ფილმი, რას მიაქცია ყურადღება ისეთი რამაც ასე თუ ისე ბოლომდე გაგაძლებინა, რომ უყურე. ხო, გაგაძლებინა მართალი ხარ. ალბათ ჩემთვის ყველაზე ესეთი დადებითი მხარე ის იყო რომ ну, რა თქმა უნდა, თვითონ კოსტუმები, მრავალფეროვნება, სიმდიდრე რაც ფიქრობ ზოგიერთი სცენაც, მაგალითად, ხო ჩვენ ვისაუბრებთ თქვა ბრძოლის სცენებზე და რამხელა პრობლემატური არის თვითონ როგორი არის ბრძოლები თვითონ დადგმული, მაგრამ ინდივიდუალურად, ხო, თქვა აი სცენა აუსტერლიცთან, ხო არ ვიცი ჩვენ შეგვიძლია თუ გვინდა დეტალებში განვიხილოთ, მაგრამ არ გვინდა თქვა მაყურებელს არ მინდა რომ წინასწარ გავამხილო მაგ ერთი სცენარი ასტერლიცის დასასრულსაც ის ავსტრიელი მედროშე ცდილობს გაქცევას, ხო? ეს საკმაოდ ეფექტური არის, ხო? დრამატული არის, მომეწონა. სხვადასხვა შორის ვიცი ბევრი ჩემი კოლეგა განსხვავებული აზრის არის, მაგრამ აი ვანესა კირბი რაღაცით მომხიბლა, როგორ თამაშობდა ჟოზეფინას და გარკვეულწილად ზოგიერთ სცენებში ჰოაკინ ფინიქსმაც თითქოს წარმოაჩინა რაღაცა მომენტები ნაპოლეონის. და ალბათ აი მომენტებს რო ვეძებდი რა დავიმშვიდებინა გული, მაგით გავწერი. მუსიკაზეც შეიძლება ითქვას, მაგალითად ასაირა რო იყო, მაგალითად რევოლუციურ ფონზე მოუხდა სიტუაციას ესეც. მე ისე მაგალითად რობესპიერის ის არ მოგეწონა, გრიმი და ის როგორ იყო გაკეთებული. არა, სხვადასხვა არ ვიცი, რობესპიერი თვითონ და კომიკური იყო. ხო, თვითონ რევოლუციური პირველი ალბათ 5 წუთი საკმაოდ ისეთ კომიქსამდე დაყვანილი რევოლუცია იყო და მათ შორის ეს რობესპიერის თვითონ ტიპაჟი მწყვანშეს ეგ არის ერთ-ერთი მგონი პრობლემა ამ ფილმის რომ სახეობები რომელიც ჩერჩეული არის თქვა ისტორიული პიროვნებების სათამაშოდ თლად არ ან ასაკის მხრივ ან ფიზიკური გარეგნობით არ შეესაბამებიან ახლა მაგალითად ხო კასტინგი არ იყო მას და მეც ახარვიელო ხო რობესპიერი მასეთი მაღალი არ ყოფილა მithumet ესეთი მსუქანი და ლოყებ ჩამოშვებული არ ყოფილა ეს უფრო იმას გავდა მირაბოს კი არა დანტონს ხო დანტონს ხო რაღაცნაირი იყო და ხო რა ვიცი იცი რომ აი მაგ რევოლუციურ მომენტში იცი რომელი ამ მომენტი მომეწონა აი როდესაც უკვე შემდგომში წოულება რო აქვს ბარას და იქ როცა ასრულებენ ამ თავმოჭრილთა ხო გილიოტინირებულ ხალხის საპატივცემლოდ აღსანიშნავად ასრულებენ ამ პატარა პიასასავით ხო ეს მართლა იყო ესეთი წოულებები საღამოს ორგანიზებული 1795 წელს და ეს თვითონ ამ სცენის ნახვა მართლა ეს მესია მოუნა მაგის ნახვა და კარგი იყო. იცი რა არის, მე მგონი ცოტა რომ მივყვეთ თავიდან რომ დავიწყოთ და ცოტათი რომ ყველა მიცის მაინც ვერ ამაზე ვერ დაასპოილერებ მსმენელს რომ ნაპოლეონის ცხოვრებაზე არის მთლიანად ფაქტობრივად ფილმი გადაღებული, ნუ კარიერაზე უფრო მეტად ასევე, იმიტომ რომ ხა ბავშვობის წლები და ეს არ არის ნაჩვენები, ბუნებრივია კურსიკაზე რომ იყო და სკოლა იმაში სწავლობდა, ხო სამხედრო სასწავლებელში არის, იწყება იქიდან უკვე ოფიცერი არის ნაპოლეონი იდეაში. Პირველი სცენა რომელიც ეს გახსნის ამ ყველაფერს და ეს მაინც თავიდან არის რევოლუციის მომენტია, რევოლუციური მოძრაობისა, როცა მარი ანტუანეტას შიანს სიკვდილიდან ეს სცენა ტრეილერშიც იყო პრინციპში. ამიტომაც ამაზე ვერც დავასპოილერებ. აქ არის ნაპოლეონი, რომელიც უყურებს ხო ამ სცენას. ხო, ვითომ ეს რა თვითონ ახლა ისტორიული თვალსაზრისით პრობლემატური არის ეს მომენტი, მაგრამ ვფიქრობ დასაშვებია კიდე. ხო, დავთანხმდებოდი რომ თქვა იმას რომ სიმბოლური იქნებოდა რომ რევოლუციას ესწრება ნაპოლეონი და თქვა მონაწილეობს და და განსაკუთრებით ის მომენტი რომ ნაპოლეონი ზიზღით უყურებს ამ ხალხსაც და ამ სანახაობას ვფიქრობ კარგი თქვა მიდგომარი იმის აღმოსაჩენად რომ ნაპოლეონი არ ეთანხმებოდა მთლიანობაში ამ ხო რევოლუციურ რადიკალიზმს ხო ისიც ხო გახსოვს რომ თქვა მეფეზე რომ ამ არამზადებსო მე დავერეოდიო და გავყრიდიო სულ აქედან. ხო, ხო. თუმცა აგვისტოს მოვლენების დროს თქვა, ხო, მაგრამ ნუ მთლიანობაში ხო ეს მე მგონი ეს სცენა თქვა ასახავდეს ამას. ნუ იქ წრილმანი უპრობლემები არის, ხო, თქვა ის რომ ნაპოლეონი არ იყო მაგ დროს პარიზში, ის რომ მაგალითად აი უფრო დრამატული კინემატოგრაფიული თვალსაზრისით უფრო დრამატული იქნებოდა რომ ისტორიოს მიყოლოდა სკოტი მაგალითად აი სცენა როდესაც მარი ანტუანეტა გარბის ბავშვებთან ერთად და მერე ხო შეშინებული დგას და მერე უცებ გადადის მეორე სცენაში სადაც უკვე თავის მოსაკვეთად მიყავთ. რა თქმა უნდა რეალურ ცხოვრებაში მარი ანტუანეტას თავი გადაპარსეს და ვფიქრობ კინოში ეს რო ყოფილიყო უფრო ეფექტური იქნებოდა ეს დრამა რომ აი ეს დედოფალი რომელსაც ეს ულამაზეს თმა აქვს ერთ სცენაში მეორეში არის გადახოტრილი და განადგურებული ხო ფიქრობ და ნუ მე თვითონ ეს ერთ-ერთი ისეთი ზოგადი პრობლემა ამ ფილმის არის ის რომ გადაღებული არის მალტაზე და ბრიტანულ სტუდიაზე და ამიტომ ხშირად როდესაც ჩვენ უყურებთ სცენებს ეს სცენები არ შეესაბამება ისტორიულ ადგილს და აი პირველივე სცენა, სადაც მარი ანტუანეტას თავს ჭრიან, არის თითქოს და რომელიღაცა პარიზული შენობის უკანა ეზოში, მაშინ როდესაც ვიცით რომ ეს ყველაფერი მოხდა პლას დე კანკონზე, ხო, ან რევოლუციის მოედანზე პარიზში, ხო, უზარმაზარ მოედანზე. ამიტომ ცოტა ის რაღაც რო უყურებთ, თითქოს შეზღუდული ხარ რაღაც. შეიძლება მე რას ვიტყვი, ჩემი აზრით საერთოდაც ეს თავიდან რევოლუციური პროცესები, ისევე როგორც პრინციპში ჩემი აზრით მთელი ფილმის ცოტა არ იყოს და ფრანგების განქიაქებას ემსახურებოდა რაღაც დონეზე რა, ანუ ისე იყო გამოყვანილი ყველაფერი რომ აი რევოლუცია მთლიანად იყო რაღაც საშინელი მოვლენა, რომელმაც ასე ხალხი დახოცა, გაანადგურა რაღაც და ნაპოლეონის პრინციპში ამის გაგრძელებად არის თითქმის ასახულიც რა, ანუ ისიც ძალიან უარყოფით კონტექსტშია ამ თვალსაზრისით დანახული პრინციპში ანუ ჩემი აზრით ნაპოლეონი როგორც ფიგურა ხო არც ახალგაზრდა და არც შემდეგ ასაკში ხო არ არის წარმოჩენილი რას წარმოადგენდა ანუ რა იყო ან რით იყო გამორჩეული რატომ იყო ესეთი სახელმწიფო მოღვაწე სამხედარმთავარი ანუ არაფერი არ იყო ნაპოლეონისგან ჩემი აზრით ნაჩვენები ანუ ნაპოლეონი ცოტა რთულია დაარქვა ფილმს რომელიც ნაპოლეონის არც ხასიათზე არც გარეგნობაზე არც იმაზე სახელმწიფო მოღვაწეობაზე არც სამხედრო მოღვაწეობაზე არ არის გადაღებული ხო ანუ ძალიან კიდევ ერთი რაც არის კიდევ შეიძლება ცარიელი არის ძალიან ფილმი თუ დააკვირდი აი პერსონაჟები აკლია ძალიან რა არავინ არ არის თითქმის მთელ ფილმში არც მარშლები არიან იქ არც ის არ არის რა ქვია მეტერნიხი არ არის არც ისინი ავსტრიელები არ არიან სხვები არც ესპანეთის ამბავი არაფერი არ არის ფილმში აი ესე მე უყურებდი იყო ცარიელი ყველაფერი რაღაცა სცენები რაც მომეწონა ეხა მეც აღნიშნავდი აი რა შეერტყვი რაც რაღაცა მოგვეწონა ხო მაინც რომ ზოგიერთი ცნობილი მხატვრის ნახატის გაცოცხლება იყო ჩემ თვალ წინაი მაგალითად ჟაკლუი დავიდის ნახატები იყო იქ მაგალითად იყო იმისი ხო ასევე ვატერლოოს ბრძოლის ის რო აქ დახატული ის ცნობილი ხო ელიზაბეთ ტომსონის როიალ გრეის შეტევა როიალ გრეის თემსონ ხო ასევე გრო ენგრი და რაღაც რამდენიმე ესეთი მხატვრის ცნობილი მხატვრის ნახატის რაღაცა გაცოცხლება იყო გაკეთებული და ნუ ეს კიდევ მაინც თვალსასიერი იყო რა ნუ გესიამოვნებოდა რომ ნახავდი რაღაცა ლამაზი იყო ხო სცენა როგორც ასეთი ნუ კინემატოგრაფიულ თვალსაზრისით თავიდანაც აი თუნდაც ეს მარი ანტუანეტას სიკვდილი დასჯა შემდეგ ტულონის ალყაშიც ხო რაღაც კარგი სცენები ნამდვილად არის ანუ კინემატოგრაფიას ვერ დაუწუნებ ამ ფილმს ამას რომ კარგი შინაარსი კონდეს და კარგი სცენარი ყოფილიყო და შესრულება ძალიან მაგარი იქნებოდა რა ამ კინემატოგრაფიით გადაღებული მაგრამ ნუ აქ არის ძირითადი პრობლემა თორემ მე ხარისხზე არ ვამახვილებ არანაირ ყურადღებას ხო ანუ კარგი ხარისხია რა გადაღება ხა ამას რა თუნდა ლაპარაკი მაგაში აბსოლუტურად გეთანხმები თვითონ ნუ მასშტაბიც თქვა ბრძოლების მასშტაბით ხა გამართალია დიდი არ არის ხო მაინც და მაინც CGI-ით არის გაკეთებული მაგრამ მაინც თამბეშტავი არის ხო მე მგონი პირიქით სხვათაშორის CGI-ით ნაკლებად არის გაკეთებული და იმიტომ იყო რომ ასეთი პატარა მასშტაბები ჰქონდა ამ ბრძოლას სწორედ არა სკოტს თვითონ აქვს ნათქვამი რომ თქვა აუსტერლიცის ბრძოლა უმეტესწილად CGI-ით არის გაკეთებული ხა ბოროდინოსთან ანუ ჯარისკაცები არ გაუმრავლებიათ რა ანუ ხო რამდენი წავდა ის გამოიყენა ხო მე მგონი 500-მდე თუ რაღაც თქვა რომ გამოიყენეთო და რაც არის გადაღებული საკმაოდ შთამბეშტავი არის მაგრამ შენ აბსოლუტურად გეთანხმები შენს მოსაზრებას რომ ძირითადი პრობლემა არის სცენარში სცენარი არის დევიდ კარპას დაწერილი და არის აი უსუსური რა თითქოს აი ვიკიპედიის გვერდიდან ამოღებული ინფორმაციით ციტატებით დიალოგი არის რაღაც აბსოლუტურად ზოგიერთ შემთხვევაში დიალოგი ისეთი პრიმიტიული არის რომ გაგეცინება ვთქვა ნაპოლეონი რო ხდება უიტვორდს ხო ბრიტანელ ელჩს 1800 წელს და ეუბნება რომ ბრიტანელები თქვენ ალბათ იმიტომ ახართ ესე იმიტომ გონია რომ ძლიერები ხართ რომ you've got boats არის პატარა ნავი ხო ნავები გყავთ ხო ახო ნავები ბიჭო ერთი მაგას როგორ იწმოდა ოღონდ ისმაში ქართულ თარგმანში ფილმისა კიდევ პრუსიელები და რუსები იყო ხშირად არეული ერთმანეთს. ვიტომიტოდ ეს. იმაში ვატერლოს ბრძოლაში რუსები მოდიოდნენ. ვიტომიტოდ ეს პრობლემა არის. ან მე კიდე გამეცინა ავსტერლიცთან მაგალითად ფინიქსი ავსტრიის იმპერატორს უწოდებს ავსტრიის პრინც. იქ მე ლაფრაიდან შეხვედრისას თუ დააკვირდები საუბრისას ის ოფიცერი რომ გამოდის რომ შეხვდეს ნაპოლეონი ჯერ ამ საუბრობს მეხუთე არმიაზე ვტადი უთხარი რომ მინდა შეხვდე მეხუთე არმიასა და მე რო გადის უკვე იწყებს იმ ისტორიულ სიტყვას რომელიც იწება ხო მეხუთე პოლკის ჯარისკაცებო რა აი სცენარის უსუსურობა მაგაში და დეტალებში გამოიხატება და რა თქმა უნდა ძირითადი პრობლემა შეიძლება თქვი არის რომ რაში გჭირდებოდა ნაპოლეონის ამხელა ცხოვრების, ამხელა ბობოქარი ცხოვრების ჩატევა 2 საათ ნახევარში რა. ერთია კონკრეტული მომენტი, რომელიც წარმოაჩენდა ნაპოლეონს როგორც აი მრავალწახნაგოვან ფიგურას, ხო? არ ვერჩი იმას, რომ არავის არ ჩენკინდა და არც მე რომ თქვა ნაპოლეონი ყოფილიყო ეს რომანტიზირებული ფიგურა, არა. რაც არის, ხო? და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ პოდკასტში. უამრავი პრობლემა აქვს ნაპოლეონს ხასიათის მხრივ, თავისი მემკვიდრეობის მხრივ, როგორ ეპყრობოდა ხალხს, ხო? ეს უნდა იყოს წარმოჩენილი, მაგრამ წარმოჩენილი რაღაც კარგ, გასარკვევ, საინტერესო, მიმზიდველ კონტექსტში, რაღაც ნარატივი უნდა იყოს. ამ ფილმში შე როგორც თქვი, ნარატივი როგორც ასეთი არ არის, არის რომ ნაპოლეონის ურთიერთობა ჯოზეფინასთან, რომელიც არის ძალიან ისეთი ცალმხრივად წარმოჩენილი, ხო? ეს შეიძლება ძალიან ბანალურად იყო გაკეთებული ხო ურთიერთობაც ხო ვერ ხედავ თუ ეს კაც ამ კაცმა გაიარა რაღაც ემოციური ზრდა 24 წლიდან სიკვდილამდე არა იგივე ტიპი არის 24 წლისაც რაც არის 51 წლის ეგ რთულიც არის ხა წარმოიდგინე 19 წლის როცა იყო 50 წლის მსახიობი თამაშობდა მაგის ხო როგორ გინდა მოკლედ ნუ და მე რომ თვითონ სცენარი არის როგორ არა დაჭრილი არის თელი ცხოვრება ანუ ის კი არ არის რომ თქვა ან დაჭრილი იყო ფილმი ხო ზედმიწევნით კი არ მიყვებიან მისი ცხოვრებას ხო ერთის მხრივ ჩვენ ვარ ტულონში და მე ტულონიდან გადავხვდებით უცებ ეგვიპტეში მე ეგვიპტიდან გადავხვდებით კორონაციის სცენაზე მე კორონაციიდან გაგეждდება კაცი და 10 თითქმის 8 წელი გადაახდებიან და შემდეგ სცენარი რუსეთში რომ მიდის ხო ხო ანუ აუსტერლიცი ერთი შუაში მე პირდაპირ რუსეთია არც ფრიდლანდი არც ვაგრამი არც ესპანეთის ლაშქრობა არაფერი და მე რუსეთიდან პირდაპირ გადადგება ნაპოლეონი ხო თან როგორია გადადგომის სცენა მარშლები დგანან და ტალერანი უკითხავს კითხავს და აიძულებს რომ გადმოაწეროს ხელ ის კი არ არის რომ ყველაფრის ჩვენება გვინდა. Უბრალოდ რაღაცა შემაერთებელი რაღაც უნდა იყოს ხო რა ნარატივის რა რაღაც რომ ახსნას რატო ხდება ეს. Უფრო ძირითადად კი ამ პრობლემა რა მაქვს იცი რომ შენ რაც თქვი რომ არ ჩანს რატო უჭერს ხალხი ხარს ნაპოლეონს. Იმ სცენა რო არის ლაფრაიდან როცა ჩამოდის 1815 წელს და მეხუთე პოხს სიტყვას მიმართავს და მოდით შემომიერთ და ეს ხალხი რო გადადის. მაგდროისათვის 2 საათი 2.5 საათი უყურებთ ამ ფილმს და 2.5 საათი არ ჩანს ნაპოლეონმა რა გააკეთა, რის გამოუჭერს ხარს და. Ამ მომენტისათვის ცოტა არ იყოს და შეკითხვა დაგებადება. კი მაგრამ ამჯარის კაცებს რატო სურთ? ხო, ზურგი აქციონ ბურბონებს და დაუჭირონ ხარს ადამიანს, რომელიც ფილმში არის ნაჩვენები, როგორც მუდმივად მოწუწუნე მომტირალე შინაგანად რაღაცა დაძაბული და გაუბედავი, ანუ ყველაფერი რაც ნაპოლეონის სინამდვილეში არ ყოფილა რა. ხო, იცი რა არის, აი თვითონ იმ სცენებში, შემდგომში რაც მიყვება იმას, ხო თუნდაც ძირითადად ეხლა ჩვენ ტულონის ალყა თავიდან რომელიც არის პირველი ბრძოლაა, ხო ნაჩვენები. ეხლა იქ უკვე დაიწყო გაუგებრობები, ხო? რეალურად სამხედრო თვალსაზრისით რო შევხედოთ, თუნდაც იმ ბრძოლების ასახვას, როგორც არის გაკეთებული. ტულონის ალყა ამგვარად, როგორც მანდარეს, მსგავსი არაფერი არ ყოფილა, ხო? ერთ-ერთი რაც არის, ნუ კი იმას ინგლისის ფლოტს ზარბაზნები ესროლეს, შემდეგ რო გასულიყვნენ იქიდან, მაგრამ ისინი რო წავიდნენ, ის ფრანგული გემებისთან წაიყვნენ. Honestly, ინგლისელებმა. და აქ ისეა გამოყვანილი თითქოს ტულონის აღება კი არ არის მიზანი ფრანგებისა, არამედ არის ამ ფლოტის ხელში ჩაგდება, ფრანგული ფლოტის ხელში ჩაგდება. ნუ გარკვეულწილად იყო ხო თქვა ეს მიზანი, მაგრამ გეთანხმები რომ აი ტულონიდან დაწყებული აშკარა არის რომ არც სცენარისტს და არც რეჟისორს დიდად არანაღლებდა ის კი რომ ზედმიწევნით ისტორიული რეალობის ასახვეა, არამედ ზოგადად იმის წარმოჩენა თუ რა მოხდა ამ მოვლენებში. Ეხლა ტულონი ცოტა იმ აუსტერლიცთან, ბოროდინოსთან და ვატერლოოსთან შედარებით ტულონი მეტნაკლებად კარგად არის გაკეთებული, რომ იგი ტულონი უფრო კაია. Ხვდებით რომ ნაპოლეონი რა იღებს ამ ნიშნულოვან ბატარეას, ხო და შემდეგ უშენს ცეცხლს მოწინააღმდეგის ხომ საკმაოდ ეფექტიანად იყო გადაღებული ეს სცენა. ხო. ხო, თუ რო მან ეხლა თოთა რო ჩავეძიოთ რა, რომ არ მევსნათ, ნუ პრობლემა ის არის, რომ ჯერ ერთი ნაპოლეონი ტულონში ნამდვილად არ შესულა გადაცმული, ხო? პრობლემა ის არის, რომ ის ბატარეა, რომელიც ნაჩვენები არის, როგორც უზარმაზარი რა შუა საუკუნეების ქვებით ნაშენი თავდაცვითი ნაგებობა სინამდვილეში არის ამ ნახევარკუნძულზე ნაუცბევად ნაშენებული, მიწაყრილია რა. მიწაყრილი იყო, ხო? მაგრამ ნუ ეფექტური არის ეს სცენა და ამიტომ ტულონს იმდენად არ ვედავები, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ეხო მალტაზია გადაღებული ეთყობა. ხო, ხო და სხვა შორის პარიზის ყველა სცენა არის მალტაზე გადაღებული და ეს ეთყობა კიდევაც რა. კი, კი, რაღაცნაირი ქუჩები და ის რო შეხედავ, რაღაც აღმოსავლური ელფერი დაკრავს ყველაფერს, რაღაცა საფრანგეთის ის არა აქვს სული რა, არანაირი. ხო, და ეს თვითონ მაგალითად როდესაც Josephine როდესაც მალმეზონში ჩადის, ან ნაპოლეონი როცა მიდის მალმეზონში, ეს მალმეზონი არ არის, ეს არის ინგლისში ერთ-ერთი თავადური სახლი, ხო? აშკარად ეთყობა მალმეზონი ხო ვიცი. ხო, როგორ ვერ მოახერხეს, რომ საფრანგეთის რომელიმე პატარა ქალაქი რაღაც აიღოთ და გადაეღოთ ასეთ ადგილზე. ხო, არ ვიცი. აუსპლად შეიძლებოდა. ახლა დუელანტები ხო აქვს გადაღებული რიდლი სკოტს, რომელიც ძალიან დაბალ ბიუჯეტიანია და საფრანგეთის ისეთი ატმოსფერო დგას იმ ფილმში. ანუ არ ვიცი რა, სასწაული და აქ რანაირად მოახერხა 200 მილიონად მალტაზე გადაეღო საფრანგეთი. ხო, აი მაგაზე ისე ეს დღეები ფიქრობდი რა, დუელისტების გადაღებმა ადამიანმა რატო გადაიღო ესეთი ფილმი და ერთ-ერთი ალბათ ჩემი რაღაცა შინაგანად პასუხი ჩემი იქნება ის, რომ ბევრად უკეთესი სცენარი აქვს დუალისტებში, მინაიდან ის ძალიან საკარგ მხატვრულ ნაწარმოებზე არ დაფუძნებული და იოზეფ პონრადის მოთხრობაზე, ხო? მოთხრობაზე, ხო, და იქ, ძალიან ისეთია შტამბეში დავიდა, კარგად ასახული, აღწერილი ყველაფერი და ალბათ ამან ის იქონია როლი. მაგრამ მაინც ახლა ამის დედავადერია. სკოტი რო ხარ და ამდენი კინოების ამი კლასიკური კინოების გადამღებია, ხო, მაგის კინოებს ძალიან მომწონს მე. ეხა იცი რა, თან ესე არ დაკურები ხარ, აი ეხა რიდლი სკოტი მაგალითად, ხო, საერთოდ არ გამოირჩეოდა არასოდეს დიდი ისტორიული სიზუსტი თავის ფილმებში, მაგრამ ფილმებს იღებდა ეფექტიან, სიუჟეტი ქონდა კარგი, სცენარი ქონდა კარგი. ეხა გლადიატორი მაგალითად ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ფილმია, რაც კი აი ჩემ ბავშვობის და ყველაზე საყვარელი ფილმი, რომელიც ყველაფერი გამოგონილია ფაქტობრივად ამ ფილმში, ხო, მაგრამ არის აი შესანიშნავი ნამუშევარი, როგორც კინემატოგრაფიულად, ისე სცენარით, ემოციური, რაღაცა სული აქვს ფილმს, თავისი რომაული ის აქვს, აი თელი რო შედის ახლა კომოდუსი რო იმაში შედის რომში, ეგ სცენა მარტო იქ მირჩევნია მთელ ამ ფილმს ერთად აღებულს, ხო? აბსოლუტურად გეთო, ან ჯვაროსნების ომზე გადაღებული ფილმი რო აქვს. ან ზეციური სამეფო, ახლა უამრავი შეცდომაა მანდას დაშვებული, მაგრამ ატმოსფეროს მაგრადაა შექმნილი რა და ეს ეგ არაფერი არა აქვს ამას აქედან. ის ბოლო, აი ეს ბოლო ფილმი რო გადაიღო, განასნელი დუელი, ეგეც მეც მომეწონა. ვიცი რომ ჩემს კოლეგებს ხარცეცხში გაატარეს რომ აი უზუსტებები და მაგრამ არა უზუსტობები ხარ თლიანობაში არის გაიგე თლიანობაში აქვს სიუჟეტი აქვს რაღაცა არა ჩვენ რა გავიცანოთ რომ ხატრული ფილმია თან ხატრული ფილმია კი გასაგებია რომ იქნება იქ რაღაცა უზუსტობა რაღაც გადახვევა რაღაც მაგრამ ну ხა ხატრული ფილმის კვალობაზე ისტორიულადაც საკმაოდ ზუსტი იყო და გადაღებითაც და შინაარსობრივად და ზოგადად მოდელის თვითონ ის რომ სხვადასხვა იმით იყო დანახული პერსპექტივით რაღაც ამბავი ძალიან საინტერესო იყო თლიანობაში რა და ხა აქ არ ვიცი რა მოდელი ან რა სიუჟეტი იყო ან რომელი პერსონაჟი განვითარდა ან დასაწყისიდან ბოლოსკენ ხო და თან იყო აი თითქოს რამხელა ფილმი იყო და ძალიან პატარა ფილმის შტაბეჭდილებას ტოვებდა აი მეგონება რაღაცა 15 წუთიან ფილმს უყურა ესეთი გამიჩნდა შეგზნება რა. ხო, სწორედ მაგაზე ყურადღება მივექცი საფრანგეთში რევიუ ამ მიმოხილვა გამოვეცი ამ ფილმის და იქ აღნიშნე რომ არის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ფილმი ნაპოლეონის პერიოდზე და ვახშამი რომელიც ასახავს სულ 6 კაცი მონაწილეობს იმ ფილმში რა 6 კაცი და არის საუბარი ფუშესა და ტალერანის შორის ვახშამდე სადაც დაждებიან და იხსენებენ ამ წარსულს და საუბრობენ ამას. და აი ის ფილმი ამ ორი კაცის საუბარი ბევრად უფრო საინტერესოა ვიდრე ეტრია ახლა ფილმი. დუელანტების პრინციპში რა არის, ორი კაცის დუელზეა მთელი ფილმი გადაღებული, ხო? და რამდენიმე პერსონაჟია მთელ ფილმში. მაგრამ აი ამას ჯობია 10000 თავით, ხო? ნები თუნდაც ის ფილმი რო აი ხო, ზუსტად აფიქრობ აი თვითონ სცენარისტსაც უნდა აერჩია აი მსგავსი მიდგომა, რომ აიყვანა რომელიღაც ერთ-ერთი ფიგურა, რომელიც ნაპოლეონთან ახლოს იყო, ან თქვა, რაღაც საინტერესო ცხოვრება. რუსთავის ად იყო, რუსთავი არ იყო. თუნდაც ხო. თუნდაც რუსთავი ხო თქვა. აი ხა როგორ მოუხდებოდა წარმოიდგინე ეს მამლუქის ფორმაში ჩაცმული და ეს რა ყოფილიყო იქ ნაპოლეონის გარშემო და ეს ეგვიპტის იქნებოდა, მაგრამ ეგვიპტე ისე საშინლად იყო ნაჩვენები, რომ იქიდან რა რუსთავი უნდა წამოეყვანა. ოსმალურებას ებრძოდა იანიჩარებს იმასთან, რა ქვია, პირამიდებს. თან ქვეითებს ხო? ხო, თან ქვეითებს. თან პირამიდებს ესრო და ზარბაზას. კაი, მაგას იცი ჯანდაბას ესროლა, იმიტომ რომ ერთ-ერთ ინტერვიუში სკოტმა თქვა რომ მაგისთვის ალეგორია იყო ეს, რომ აი აღმოსავლეთს ხო შეარყია. და მაგას კიდევ არაუშავს. ხო, ეგედი არა. დავწყვეტები მაგაზე. მაგრამ აი როცა მივდივართ უკვე დიდ ბრძოლებთან, აუსტერლიცთან, ბოროდინასთან, ვატერლოსთან ისეა გადაღებული, რომ აი აბსოლუტურად რუსია ახლოს არ არის რეალობასთან, არ ვიცი, განსაკუთრებით ავსტერლიცს მას შემძრა. ხო, ანუ თან იცი რა მიყვირს, ან ტაქტიკა, ან რაღაცა რაც იყო 18-19 საუკუნის არ უნახიათ ან ფილმები, ან ბარი ლინდონი მაინც არა აქვთ ნახი, ან რა ვიცი. მიყვირს რა ასეთი რაღაცა რა. სხვადასხვა ვატერლოსთან სწორედ ეგ აქვს გარკვეულწილად ნაჩვენები, რომ ხაზოვანი ხო ეს ტაქტიკა, მაგრამ ვიცით რომ ეს არ იყო სწორი, არ იყო მასე ბრძოლაში და რა თავარია ეს ხაზი არის რაღაცა 10 კილომეტრიანი თუ დაახვირდი კილომში არის უზარმაზარი. და მე ეს ხაზი ისრის და მიდის და ხელჩართულ ბრძოლაში ემება. ავალერია, ქვეითი ჯარი, არტილერია ერთმანეთში სულ ყველაფერი, ნაპოლეონის შიგნით არის. მე ყველას მაგას რო უყურებდი თითქმის მეტირებოდა და ამ დროს პრუსიელები მოდიან და ესე ვიჯეკი რა და ხალხი ალბათ ფიქრობდა რა ჭირს ამასო და პრუსიელები მოდიან საპირისპირო მიმართულებით და აკვირდე მოდის ჰუგამონტის მხრიდან ვიდრე ან ისინი არ იყო არც უგომონი იყო არც ლაჰაისები იყო არაფერი არ იყო ნაჩვენები ფაქტობრივად ხო სამაგიეროდ იყო სანგრები აი სანგრები იქაც თან დააკვირდი ყველა ბძოლაში იყო სანგრები გაკეთებული ანუ ყველგან სანგრები იყო გათხრილი და ეს კარვები თან ანუ ზეთ კარვებთან ბძოლობდნენ ჯარისკაცები ანუ კარვები იყო უკან და კარვებიდან გამოდიან და ერთვებოდნენ ბძოლაში იმაზე ერთად რა მოფიქრა ეს ჩემს მეგობრებთან ერთად ვიყავით ჩვენ ამ სანახავად ამ ფილმის და თუ დააკვირდი ამ ბრძოლების სცენების დროს ეს ამ ჯარს ორივე მხარეს ფრანგებსა და ბრიტანელებსა და ფრანგებს თუ რუსებს არავითი 10000 დროშა რა კი ჩემო მეგობარმა გამომხედა და ეს რა არის ტრამპის შეკრება არის რამბი დროშა არისო მაგრამ გაგიჟდები მარტო მე დროშეები იყავდა მე მგონი ნახევარი ჯარი ან როგორი დროშეებიც მანდ იყო ეგ არ არის საბძოლო სტანდარტი რასაც ნაპოლეონი არა ხო არა უბრალოდ დროშებს აფრანგეთის დროშეები იყო აქეთ იქით ინგლისის დროშეები რა გეგონება ეხლა რაგბის თამაში იყო ან რაღაც რა უბედურება იყო ეს რა ვიცი რა ვთქვა კიდე ну Austerlitz-ი ძირითადი აქცენტის რეჟისორს და სცენარის აქვს იმაზე რომ ეს ჯარი შეიტყო ეს გაყინულ ტბაზე და ჩაძირეს რაც ვიცით არ არის სიმართლე ბოროდინო არის ფაქტიურად დანახული როგორც ნაპოლეონის მიერ მოწყობილი საკავალერიო ის საკავალერიო შეტევა და Waterloo-ს ფაქტიურად არის ნაჩვენები როგორც სანგრებიდან მიმდინარე ბრძოლა, რომელიც შე როგორც თქვი, ქვეითი კავალერიის ნარევ აჯაბსანდალი, რომელშიც ნაპოლეონი ველინგტონს შეეძლო ნაპოლეონის მოკლა სნაიპერით და არ მოაკლებინა. Ну აი როგინდოდეს ამაზე უარეს ვერ გადაიღებ რა. ხო, არა, იცი რა, მე კიდე რაზე გავმოხლებთ პროტევას. აი ნახე, პერსონაჟები, აი ვინც ჩვენ ნაპოლეონის პერიოდში, ეპოქაში გვაინტერესებს და რომლებიც ავსებენ ამ ყველაფერს. მარტო ნაპოლეონი ხო არ არის ნაპოლეონსომების ამ კონტექსტში, ხო? თუნდაც ტალეირანი რამშრალი, იყო ცრალად იყო წარმოჩენილი ტალეირანის საერთოდ როლი, ფუნქცია, რას წარმოადგენდა ფუშე ფაქტობრივად არ არის ფილმში ფუშე რა არის ერთ პატარა კადრში გამოაჩინეს ერთხელ ეს იყო და ეს მთელი ფუშეს ამბავი ხო არ არის არც ნაპოლეონის მინისტრები არც დიუნები არც მარშლები მიურატის აი მიურატის გარეშე ნაპოლეონის ფილმის გადაღება რანაირად როგორ მოახერხა უბრალოდ აი აბსოლუტურად გეთახმები. ეს შავკანიანი გენერალი იყო, ეგ დიუმა იყო, ვითომ იდეაში თუ რა იყო გაკეთებული. ხო, ნუ აშკარად ერთადერთი შავკანიანი გენერალი დიუმა იყო ჯარში. თან ისე იყო წარმოჩენილი, თითქოს ეგ ერთ-ერთი მთავარი ის იყო ნაპოლეონის რა, რა ვქი, მომხრე და გვერდით ყავსულ და ეს რა დიუმა როცა მარშლებიდან არც ერთი არ აყო ნაჩვენები. დიუმა რა იყო, მეორე ხარისხოვანი ფიგურა იყო ხა ნაპოლეონის იმაზე, ხო? თან ეგვიპტეში მისი ჩვენება ფიქრობ კარგი იქნებოდა რა, თქვა რომ წარმოეჩინა, მაგრამ მე უკვე ვიცით რომ მათ შორის კილება ხდება და დიუმა წლების განმავლობაში ციხეში იყო და შემდეგ გაკეცული ხო ბარასი პატარა ბიჭი ვით რო იყო წარმოჩენილი ბარასი ხო 14 წლით უფროსი არის ნაპოლეონზე და 18 წლით უფროსი გამოდის ფილმში არ ვიცი იცი აი ჩემთვის საფრანგეთში გამოეცი ეს მიმოხილვა რა ამ ფილმის და აი მიმოხილვაში საუბრობ იმაზე თუ რამ არის აქვს თუ არა სცენარის თუ რეჟისორის პასუხისგებლობა ისტორიული რა ვიცი ისტორიის რაღაც სიმართლის მაინც წარმოჩენა რა თუ ხო არ ვთვითხოვ ჩვენ დისერტაციების დაწერას ხო მაგრამ ვითხოვთ რომ ფილმი იყოს საინტერესო სიუჟეტი იყოს რაღაცა რა ვიცი საინტერესო წარმოჩენილი და ისტორია იყოს ზოგადად მაინც ხო ანუ ეს რაღაც ისტორიული ფილმი ქვია ისტორიის რაღაც ხო უნდა გქონდეს რა ანუ მაშინ არ იყო სხვა ჟანრის ფილმი გამოდის უკვე ხო ან ფენტეზია ან სამეცნიერო ფანტასტიკა რა ვიცი ხო რა ვიცი იცი დავთანხმდებოდი ასეთი ბრძოლების ჩვენებაზე რომ ეს ყოფილიყო თქვა ნაპოლეონი მომოკვდავი ნაპოლეონი წევს იქ და თავის ეს მოგონებებში იხსენებს თქვა ესე რომ თვითონ და შორის ეგ ვერსია გქონდა გახსოვს ტრეილერი რო გაჩნდა მაშინ რომ ალბათ შეიძლება ეს რაღაც ნაპოლეონის მოგონებებში ხდებაო ესო რა, რო თვითონ მიუძღვის ჯარს და რაღაც, იმიტომ რომ მაგას რა წარმოუდგენდი ნაპოლეონი ვატერლოოში, კავალერიის შეტევას რო გაუძღვებოდა, ხო? საერთოდ ძოლის ვერზეც კი არისო კაცი. ვატერლოოში და. ხო, აი რა არ ვიცი, და ცოტა რთული არის იმის ახსნა თუ რატომ ამ ბრწყინვალე რეჟისორმა ამდენ მნიშვნელოვანი ფილმის გადაღებმა რატომ აირჩია კონკრეტულად ასე გადაიღო ეს ფილმი რა. თან იცი რა, ჩემს ჯოზეფინასთან ურთიერთობა ძალიან გაზვიადებული იყო ყველანაირ კონტექსტში რა და მოგლეჯილი იყო. ნაპოლეონი აშკარად არც ერთი წიგნი არ ქონდა, არც სცენარის და არც რიდლი სკოტს საკითხული ნაპოლეონზე, აი არც ერთი, აი ერთი პატარა სტატიაც კი არ ქონდა. გამორიცხულია ნაპოლეონზე რაღაცა იცოდე და ეს გამორიცხულია უბრალოდ რა. შანსი არა და მე იმიტომ იძახის და წუწუნებს რომ აი მაკრიტიკებენო და ესაო რა ქვია მაგათო მიხედონო თავის საქმესო რა იციანო მაშინო რა იყო და რაღაცა ის რომ დაიწყო რა ბოლო პერიოდში ტანტრუმების მოწყობა რა ხო მითუმეტეს მაგან კიდევ უფრო გააპრობლემა მე ვფიქრობ ხალხის რეაქცია რომ ასეთ რა ცისულელები ისაუბრა რომ იყავით თქვენ იქ არა თქვენ იქ არ ვიყავით მაგრამ მთელი ცხოვრება მაგას ვიკვლევ და მეტნაკლებად გვესმის რომ ის შეწამოაჩენი არ არის მართალი ეს 10000 წლის წინანდელი ამბავი ხო არ არის ამაზე იმდენი ისა გვაქვს ინფორმაცია ლამის სანტიმეტრებით არის ვატერლოოს ბრძოლა აღდგენილი ხო? აზია ლაპარაკი საერთოდ. ჩადიხარ იმას ტყუებს ეხლაც პოულობ იმაზე ვატერლოოს ველზე ფრანგი იმის გვარდიელების გასტროლილს და აზია ლაპარაკი. თან ნაპოლეონი არის ესეთი ფიგურა რომელიც ყველა მხრივ შესწავლილი არის ზედმიწევნი მისი მიმოწერა ხო ჩვენ პოდკასტზე ვისაუბრეთ ხო ამას წინათ დავასრულეთ გამოქვეყნება და 54000-ზე მეტი წერილი გვაქვს. ამ მარტო ერთ გამოცემაში გამოცემული. ანუ სავსებით შესაძლებელია მისი ხასიათის, მისი პოლიტიკის, მისი მიდგომის, სოფხედულობის აღდგენა ამ პირადი წერილების პლუს ხების მოგონებებითაც. მის გარშემო ვიწრო თითქმის ყველას აქვს დაწერილი. ხო, მაგას რო თავი დავანებოდა თქვათ, რომ თქვათ ეს მემუარები და ისინი გაზვიადებულია. მარტო თვითონ თანამედროვე მიმოწერას რო შეხედო, ის გაძლევს რომ უბრალოდ უფრო საინტერესო სცენარი დაწერო. მაგრამ ნუ აი საბოლოო ვარიანტი არ ვიცი, ცი ახლა ჩემ მეგობრებ წერენ ხოლმე რომ წავიდებ უყუროთ ფილმს თუ არა. შემდეგ კვირას 30-ში მაქვს თელი კინოთეატრი დავიქირავე, რომ სტუდენტები წავიყვანოთ და იქ სპეციალური ჩვენება, თავისი ლექციით ყველაფერი გავაკეთოთ და ახლა ყოყვმანობ რა. ღირს ამის გაკეთება თუ არა. ეხა ის რომ 4 საათიანი ვერსიასაც რო უშვებს ვითომ რა, ანუ იქ შეიძლება რაღაც აქაიკა კადრები და ისინი შეგროვდეს ალბათ რომელიც პროგრირებული შეიძლება იყოს და ასე დაჩეხილად არ გამოჩნდება ალბათ ეს ყველაფერი მაგრამ ემას რაც ახლა უყურეთ 4 საათიან კი არა 12 საათი რო დაამატოს ზემოდან ხო ამას აღაფერი აღარ უშველეს და ანუ რეკომენდაცია რა გექნება თქვა ჩვენი მსმენელებისთვის მე მაინც ყველას ვურჩევ რომ რა ვიცი მაინც ახლა თუ არ ენანება თქვა რა ვიცი 10-15 რა ღირს ბილეთი თბილისში ლარი რა გაჩენ ხო 20 ლარამდე მაქსიმუმ ხო რომ წავიდეს და მაინც ნახოს ფილმი იმ ხრივ მაინც რომ აი ესეთი ფილმი გადაღება არის საჭირო როგორი უნდა იყოს ისტორიული ფილმი თანაც ეხა იცი რა არის კიდე მე ერთ დავამატებდი რომ აი თუ ნაპოლეონზე ასე თუ ისე გინდათ რომ რაღაცა ნახოთ საინტერესო ფილმი ისე ამას გარდა რა ზოგადად რამდენიმე ფილმზე შეგვიძლია რეკომენდაცია გაუწიოთ კიდეც რა ანუ არის რაღაცები გადაღებული ნაპოლეონზე ნამდვილად ალბათ პირველ რიგში შენს ახსენებ და გაგახსენდება 1970 წლის ვატერლო ხო სერგეი ბონდარჩუკის ფილმი რომელიც არის აი ამასთან შედარებით რო გითხრათ ალბათ 1000 ჯერ მაგარი ფილმი სუმცირეთან. როგორც როლებში მსახიობებით, ნუ როდშტაიგერი თამაშობს ნაპოლეონის როლს, იქ არის კრისტოფერ პლამერი ველინგტონის როლში, არის კალიაძე ბლუხერის როლში. აი გარკვეულ მომენტი იქ რომ ბლუხერი გამოჩნდება, აი მსგავსი რაღაცა ემოციური და რაღაც ესეთი თავისებური მომენტი არც ერთი არ ყოფილა ამ ფილმში. აი როგორ აი ერთი პატარა მომენტში ჩანს სერგო ზაქარიაძეს, რომ მოდი ბრძოლაში და რომ მიმართავს პრუსიელებს, რომ ჩასვლა ბრძოლაში და აი ეგეთი მაგის მსგავსიც კი ემოცია არ გამოუწევია მთელ ფილმს უბრალოდ რა. საერთოდ აი რას არ ვიცი ხო და ისინი სცენები მე ვიძახდი რა ის ძველი გვარდიის შეტევა რომ არის ვატერლოოში ხო ბონდარჩუკის გადაღებული ალბათ მაგაზე მაგარი ესეთი აი ეფექტური სცენა Albat Napoleonis kinematography so that are gadagula, Albat Napoleon and Dakashidevit, Rantlianovas. Antundas elementarulis Mehute Polktan Shehedra, Napoleonisa, Guea, Katsur Tiger, Rosrus, Tan Magratarga Catebuli, Xenakuru, Rodeva Napoleoni, Ikragas, Twalep Shiruguru, Shagatis Momete, Ashkarat, Ruch Tigers, Konda, Prometis Armudgena, to Ruguru Nagana Sahirevina, Napoleoni, with Joaquin Phoenix, and Meti Informatia Konda, Meti Mutoni Lebaconda, Mazeros, Nagazdones Gaekatevina. Მასშტაბები, მასშტაბებზე ლაპარაკი ზედმეტია, იმხელა არმიები იბზვის ვატერლოოში 1970 წელზე, ნამდვილი ის გეგონება, მართლა მოხდაო ეგ ბრძოლა ეგრეო, ხო? აბსოლუტურად გეთანხმებით. განსაკუთრებით, იცი რა არის საინტერესო, როდ სტაიგერი, როდესაც თამაშობს მაგ როლში არის, აი ასაკთან დაკავშირებით, ხო, უფრო ასაკოვანი ვიდრე ნაპოლეონი იყო იმ დროს, მაგრამ აი შე როგორც თქვი, ბევრად უფრო წარმოაჩენს მის ხასიათს, მის შინაგან დაპირისპირებას, რა ვიცი, ემოციურ პრობლემებს ყველაფერს წარმოაჩენს ბევრად უკეთესად ვიდრე ხოაკინ ფენიქსი მიუხედავად იმისა რომ ვიცით რომ ხოაკინი არის მართლა ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობი და აი რა არის საერთოდ აი ჩემი აზრით ძალიან ცივი ნაპოლეონი იყო და ცოტა ისეთი აი აი უმარილო რაღაც ააკლდა რა ცოტა იტალიური ისჭირდებოდა რაღაცა სიცხე რაღაცა ისეთი ხასიათი რომელსაც ტაიგერი ხშირად ავლენსხობე იქ რო აი რაღაცა სიბრაზე მომენტებში აფეთქება ხასიათში და რაღაც აი რაც ახასიათებდა საერთოდ ნაპოლეონს ხო რაღაც ცოტა ისეთი მისად წაკითხულია კან მემუარები ან სხვა ადამიანების შეხედულებები მასზე მიხვდება რასაც გულისხმობ პრინციპში ამასთან დაკავშირებით ხო გავიხსენოთ კიდევ მეორე ძალიან მაგარი ფილმი იგივე რიდლი სკოტის გადაღებული დუელანტი ხო 1977 წლის ფილმი ორი ჰუსარის დუელებზე აგებული მთელი ეს ამბავი რომელიც არის ძალიან ცნობილი მწერლის ჯოზეფ კონრადის მოთხრობის მიხედვით გადაღებული არის დაბალბიუჯეტიანი ფილმი მაგრამ ორი ძალიან მაგარი მსახიობი თამაშობს კარადაინი და ჰარვი კეიტელი და აი წინვალეთ არის გადაღებული ყველა თვალსაზრისით როგორც ოპერატორის ნამუშევარი ისე ემოცია, რაღაც აი ყველაფერი მაგრად არის რა ამ ფილმში გადმოცემული იქ თან თითქოს ეს ყველაფერი ხდება ნაპოლეონის მთელი ამ კამპანიების მანძილზე, ხო, რაღაც აუსტერლიცისა თითქოს რუსეთის კამპანიაში რა მაგარი მომენტია, ხო, კაზაკირო დაადგება თავზე და შემდეგ აი მარტო ესეთი პატარა-პატარა რაღაც მომენტები თითქოს არც დიდი მასშტაბები არ არის, 1000-იანი არმიები და არაფერი, მაგრამ ძალიან მაგარი ფილმია და აი ეპოქის სულისკვეთებას მაშინვე გძნობ, ხო? კი, და მე მიყვარს ბოლოს სცენა რო არის, გასულ კაიტელი რო დგას. და გადმოიხედავთ ნაპოლეონის ალეგორია აბეთში. აბა, წყინვალე რა და მზე გამო, აბა, რა სცენა არის? მარტო ეგ ერთი სცენა მიღირს დელის ნაპოლეონი. კი, თუნდაც ხშირად ახსენებო მონსიორ ენრო არის ფილმი, ხო? რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ფილმია, ხოლო შეიძლება ბევრმა არიცის ამ ფილმის შესახებ. I Monsieur Any არის კარგი მაგალითი იმისა რომ შეგილია თქვა გადაუხიო ისტორია ხო ჩვენ თქვა ამ ნაპოლეონის რიდლი სკოტის ნაპოლეონის ფილმთან და ხო დიდი დისკუსია ქონდა თქვა ეს artistic license ხო რამდენად თავისუფალი უნდა იყოს ხელოვანი რომ გადაუხიო ისტორიას აჰა Monsieur Any გადაუხიო ისტორიას აბსოლუტურად ალტერნატიულ გზას გაყვა ხო ეხლა რომ გაუმხილოთ ცოტაოდენ მსმენელს ფილმი არის ნაპოლეონის წმინდა ელენეს კუნძულიდან გაქცევის შესახებ, ხო? და წარმატებით გაქცევის შესახებ. მაგრამ საოცრად კარგად გაკეთებული, არ არის ეს თქვა დიდი ბატალიები და ამბები, არის ყველაფერი აი ემოციებზე, ხასიათზე, საუბარზე და დასასრული აქვს წყინვალე. და აფთლიანობაში არის მართლაც ერთ-ერთი მე ვფიქრობ ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი ნაპოლეონის ეპოქაზე. ასევე მე 2002 წლის ფრანგულ მინისერიალსაც გავიხსენებდი, რომელიც აი ამ ფილმის ნახვის შემდეგ კიდევ უფრო გაიზარდა ჩემ თვალში, იმიტომ რომ ამასთან შედარებით ხა ის ფილმი აი არ ვიცი, ჯერ თუნდაც კასტი რომ ავიღოთ, მსახიობების შემადგენლობა, რომელიც იმ ფილმს ყავს, გაცილებით მაღლა დგას ჩემი აზრით ყველა თვალსაზრისით. ჯერ ესეთი ფრანგულია ეს ფილმი, უფრო მეტი საფრანგეთის ის იგრძნობა, ხო, აი ატმოსფერო თავისებური, თამაშობენ კრისტიან კლავიე ნაპოლეონის როლში, არის ჟერარ დეპარდიე ფუშეს როლში ჯონ მალკოვიჩი ტალეირანის როლში, ისაბელა როსელინი არის ჯოზეფინა, ჩემი აზრით ყველაზე მაგარი ჯოზეფინა, რაც ყოფილა, ანუ ჩემთვის ასოცირდება რატომღაც ჯოზეფინა ისაბელა როსელინისთან, იმიტომ რომ თან ის ფიზიკურად, როგორც ის და კრისტიან კლავი ერთმანეთისგან განსხვავდებიან სიმაღლით, თითქოს ასაკითაც და რაღაც და აი თითქოს უფრო ახლოს არის იმასთან, რითაც ნაპოლეონი იყო ჯოზეფინასთან, მართლაც თავის ძროზე, ხო? ასევე ამ ფილმში არის ძალიან კარგად წარმოჩენილი მიურატი, მარშალი ნეი, რომელიც ასევე ყველა მარშლები ძალიან კარგად ჩანან ამ ფილმში, ფილმის მანძილზე, ხო? ასევე იქ ყველაფერი არის აღწერილი, მაგრამ ეს არის მინისერიების სახით მოცემული და მისი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპი თითოეული სერიაა. Აი თუნდაც ამ ფორმატით რომ გადაეღო იგივე რიდლი სკოტს, ხო? Აი რაღაცა ცხოვრების თითოეული ეტაპი ყოფილიყო ცალკე ფილმი და თქვა სამნაწილიანი ან რაღაც. Უფრო ბევრად წარმატებული იქნებოდა ჩემი აზრით პროექტი, ვიდრე ერთ ფილმში რომ ნაპოლეონის ყველაფერი ჩაატიო, ხო? Სახელმწიფო მოღვაწეობა, სამხედრო მოღვაწეობა, ჟოზეფინასთან ურთიერთობა, ომები, ეს გადა სახლება და ასე შემდეგ, ხო, ეს ყველაფერი როგორც ერთად. Ამიტომ ამ სერიალში ასე თუ ისე ეს უკეთესად არის გაცილებით. Ნაჩვენები ეგ კი არა ბრძოლები, მით უმეტეს ეს რომ ბევრად დაბალბიუჯეტიანია, ხო? Იქ ტაქტიკური თვალსაზრისით იქ უფრო სწორად არის ნაჩვენები, იგივე ქვეითების შეტევა ბრძოლისველზე, კარეების მოწყობა, კავალერიის შეტევა, ანუ უფრო ნორმალურად არის ყველაფერი გაკეთებულია. Ბევრად პატარა თანხების ხარჯზე. Სხვადასხვა ერთი პერსონაჟი, რომელსაც მივაქცია კიდე ყურადღება ამ ფილმში და იგივე შევადარი 2002 წლის ნაპოლეონთან იყო ნაპოლეონის დედა. Რომელიც ხო, ჩემი აზრით, ხო, იქ ისეა ნაჩვენები ამ რიდლი სკოტის ნაპოლეონში ძალიან ჩემთვის მაგალითად არასოცირდება ნაპოლეონის დედასთან. მიუხედავად და აი ანუკემე, რომელიც თამაშობს 2002 წლის სერიალში, აი გაცილებით უფრო ახლოს დგას ჩემთვის ლეტიცია ბონაპარტთან, როგორც ფიზიკური შეხედულებით, ისე იმ ხასიათით, იმ თავისებურ რაღაცა იტალიური იმას ცდილობს, რომ გააკეთოს, აი როგორც იტალიელი ქალები რომ არიან, რომლებიც აი თავის ზარს რო ერთჩიან და რაღაცა ისეთ დამოკიდებულება რო აქვს, ხო? Აქაც გარკვეულწილად ცდილობა იყო ამისი, მაგრამ არც ძმები, არც დები, არავინ არ იყო გარშემო, ვის უნდა იქნებოდა ბონაპარტების კლანი სად იყო? Italian clan. What scenam like image kinoteatri Sicilia mitqda, სადაც დედამისი როს საყვარელს მოუნახავს და ნაპოლეონიურ კარტთან გას და ესეთი შევიდე დედი. გამეწყალებით რომ გას და შედი დედი, შედი რა. ის ეხლა ამაზე გამახსენდა. სად იყო ვალევსკა? მარია ვალევსკა სად იყო? პოლონეთამდე ვერ ჩააღწია ფილმში და ხო, ან პოლონეთის ერთ არ იყო ნაჩვენები არავინ პოლონეთისგან. მარია ვალევსკა, რომლისგანაც შვილი ყავდა, ხო, ბოლო-ბოლო ნაპოლეონს და თან ეს დენუელთან ეხლა რა თუნდა დედამისის მიყვანა. ექსედა მაგარი. ეგ საყვარელი ყავდა თუ რა, რა იყო? ხო რა. ძალიან ისე იყო ნაპოლეონი რა, როგორც ჭიჭყინა ტირანის ის ჰქონდა რაღაცა რა გაკეთებული, არც ან სახელმწიფო მოღვაწეობიდან რამე ჩანდა საერთოდ, ან კოდექსის გამოცემა, ან რაღა, აი მე მაგალითად ვერაფერი ვერ შევამჩნიე რა, აი რას აკეთებს ნაპოლეონი კონსულობის პერიოდში და იმპერატორობის პერიოდში, ერთი ბრძოლა აუსტერლიცთან და მორჩა, ამითი ეს იყო სულ საფრანგეთი, ან რითი განსხვავდებოდა იმ წინა იმისგან, რევოლუციური მთავრობისგან, ანუ ეს ხო უნდა იყოს რაღაცა დონეზე ნაჩვენები, ან პარიზში რა ხდება, რას აკეთებენ, პარიზი კი არა, მასე მაშინ იღებდა რაღაცა მალტის მეტრო კვადრატებზე ადგილზე და ის ფული რაში წავიდა ძალიან მაინტერესებს ისე ამდენი. კორუფციას ადგილი ეგ რა. ნუ იტყვი რა. მოკლედ რა სიტყვი ახლა 5 ვარსკვლავიდან რამდენს მისცემ ამ? მე პირადად 1.5 ვარსკვლავს დაუწერდი. მეც გეთანხმები, ანუ კინემატოგრაფია და ზოგიერთი სცენის გამო ალბათ ზუსტად იგივე შეფასებას მივცემ. ხო, ანუ მე არ ვაფასებ ამას, ეხლა საერთოდ რომ გადავდო გვერდით, რომ აი ისტორიკოსის თვალით რომ უყურებდე ფილმს, ხო? Აი ეცადე რომ ნეიტრალური თვალით შემეხედა და აი მაგალითად მივიდა ადამიანი, რომელიც უბრალოდ რაღაც სკოლაში აქ ნასწავლი ისტორია, იმის მე ხელი არ იყო. Აი რატო მოეწონებოდა? ამას ვერ ხვდები. აი რა რითი უნდა მოეხიბლა რა ფილმს რა? ანუ სიუჟეტი ვერ მოხიბლავდა, კასტი არ იყო შესაბამისი, საერთოდ არ იყო ნაპოლეონის მასთან ახლოს, ხო, არაფერი. პერსონაჟები აკლდა, გამოცარიელებულიყო ყველაფერი. ნაპოლეონის დიდი სამხედრო გენია და ის არაფერი არ ჩანს, სახელმწიფო მოღვაწეობა არ ჩანს, ბრძოლებიდან ერთი-ორია და ისიც არასწორად გადაღებული, ანუ ერთი კომპონენტი მაინც დამისახელოს, ვინმე შეიძლება ეს ქვია, ვანესა კირბი მოგეწონოს გარეგნობით. სხვა არ ვიცი. ხო. სხვა არ ვიცი ნამდვილად. მართალი, რა ვთქვა, არც ვიცი რა. 20 წელი რო ელოდები ახალ ფილმს ნაპოლეონზე და ეგ რო გამო, უბრალოდ იმედი გაგიცრუდება, ცალკეა, უბრალოდ პრობლემა ის არის, რომ ეს არ მგონი ამ ფილმმა ამოიღოს ეს ფული და ამის გამო სამომავლოდ ალბათ დავემშვიდობოთ მსგავს ნაპოლეონის პერიოდზე რაღაც ინფორმაციები მოდის თითქოს რომ სპილბერგი HBO-სთან ერთად რაღაცას გეგმავს, მაგრამ აი არ ვიცი რა ეტაპზეა მისული ეს ყველაფერი რა. Იმიტომ მე მაგალითად სპილბერგის იმედი უფრო მექნებოდა ასეთი პროექტების ამბავში, იმიტომ რომ თვითონ მეტეს რომ მინისერიას აპირებსო 7 ეპიზოდიანს. ბევრად უფრო საინტერესო იქნება თქვა ეს მიდგომა. ცხოვრებას თუ გინდა რომ წარმოაჩინო ხო თქვა 7 სერიაში ბევრად უფრო კარგად წარმოაჩინე და მithumet ეს HBO ცნობილი არის მაღალბიუჯეტიანი სერიებით და მართლა იმედი მაქვს რომ ამ ფილმის მიუხედავად გადაიღებენ ამ სერიებს საომავლოდ არ მგონია რომ ეს ხატრული ფილმები ნაპოლეონის ეპოქაზე რომ ნახოთ. ხო, ისე შესაძლოა კიდე ერთი ის გამახსენდა ეხლა. ფილმი რატომღაც ამომივარდა, წეგან ფილმებზე რო საუბრობდით თავიდან, ეს არის შარპი. ბერნარდ კორნუელის რომანების მიხედვით გადაღებული, ძალიან კარგი სერიალი თავისი დროისთვის, რომელშიც არ ვიცი რა, შონ ბინი თამაშობს თავარ როლში და იქ არის ერთი ეპიზოდი შარპის ვატერლო. აი, თუნდაც ის ეპიზოდი გაცილებით მაგრად არის გადაღებული ყველაფერი. დეტალურად არის ნაჩვენები, იქ რა ხდება უგომონის იმაში ხო, იქ პორტში და იქ ლაჰაისენტში და იმაში და ეს ყველაფერი და თუნდაც ველიქტონი როგორ მონაწილეობს, მეფის გერმანული ლეგიონი, იქ ჰოლანდიელები და ეს, არ ვიცი, ახლა როგორ ავთქვა, რომ აი ეს პატარა სერიალის არის პატარა მონაკვეთი ჯობია ამას, აი რანაირად, აი შარპი რო ნაპოლეონსო დაინახავს, ის სცენაროა მან. ხო, ნაპოლეონი რო დგას იქ იმაზე მაღლობზე და შარპი რო დაინახავს, აი რა მაგარად არის გაკეთებული ეს ყველაფერი, ძალიან უბრალო სერიალში ერთი შეხედვით, ხო? და ისე სერიალის ერთ ეპიზოდში, ხო? მსვენელს ურჩევდი შესაძლოა ვისაც კითხვაც უყვარს ისტორიული რომანებისა შარპის სერია შეგიძლიათ გაეცნოთ ბერნარდ კორნუელის ძალიან მაგარი სერია თან ძალიან ბევრი წიგნი არ გამოგელევა წასაკითხი 24 წიგნი იყო გამქვეყნებული მე მგონი კიდე დაამატა რაღაცა მე მგონი ხო 1-2 წლის წინ გამოვიდა მე მგონი ბოლო ერთი დაამატა მე მგონი შარპის აბრუნება ხო არა მართლა კარგი სერიაა ნახავთ და ასევე ჰორნბლუერი სერიალი ჰორაციო ჰორნბლუერზე ენ აქ რაღაცა პრო ბრიტანულ სულისკვეთებას აღვივება რახან რიდლი სკოტმა მაგ სულისკვეთებით გადაიღო ნაპოლეონი და ბრიტანული გადმოსახედიდან ტირანა წარმოაჩინა ვთქვათ რომ მაგ პროცესსაც არის ზოგიერთი კარგი ფილმი მაგალითად ჰორნბლუერი რომელიც ბრიტანულ ფლოტზეა ძალიან მაგარი სერიალია და ჩემი აზრით ასევე არის ძალიან მაგარი Master and Commander ხო რომელშიც რასო თამაშობს მაგაზე ხო მასეთი აი მართლა Master and Commander როგორც არის გადაღებული არის ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი ზოგადად არა მარტო ნაპოლეონის მე მგონი პატრიკ ვეირის ფილმია ხო? ხო, საოცრება რა გული მწყდება რომ მეორე ვერ გადაიღოს გაგრძელება იმიტომ რომ მართლა ბწინვალე იქნებოდა რა. ხო, არის ეგრე ფლოტი იმ პერიოდისა წარმოჩენილი ან ასე შერჩეული მსახიობები ხო? ან აი ატმოსფერო, მუსიკა, აი არ ვიცი, ჩემთვის მაგალითად მაგ ფილმს არ აქვს მინუსი, არც ერთ თვალსაზრისით აბსოლუტურად აი 10-დან 10 ქულას დაუწერდი ყველგან აბსოლუტურად აი არ ვიცი ჯერ მარტო წელს 1-5 ჯერ უყურებ სხვადასხვა დროს იმდენად შთამბეჭდავი არის და ისე მაგრაა გადაღებული და ისე შერჩეული ისე მსახიობები ხო თან ისე რასელ კროუს ოქროს ხანაშია გადაღებული ეგ ფილმი იმიტომ რომ მაშინ გლადიატორშიც მაშინ ითამაშა და იმის მერე აი არ ვიცი ალბათ საერთოდ რო აღარ ვითამაშოს აღარაფერში მაგის მერე ცხოვრებაში აი არ ვიცი რა მაგაზე მეტი რა უნდა გააკეთო ხო იქ გლადიატორი და აქ ეს კაპიტანი ხო? სასწაული ფილმია ნამდვილად ურჩევ ასევე ჩვენს მერეს, იმიტომ რომ შესაძლოა ბევრს არა აქვს ნანახი, როგორც აღმოვაჩინე მე. გირჩევთ რომ ნახოთ Master and Commander არის ესეთი პატრიკ ვეირის ფილმი, პიტერ ვეირის უბრალოდ მე მგონი, პიტერ ვეირის ფილმი, რომელიც ეხება ნაპოლეონის პერიოდს და არის ინგლისის ერთ-ერთ ხომალდზე, ფლოტის ერთ-ერთ ხომალდზე, რომელიც ნადირობს ფრანგულ ფრეგატზე, აქერონზე და აი ამ მათ შორის აი ამ დუელზე და პირისპირებაზე და ამ გადაადგილებაზე თუ როგორ არის ფლოტში როგორი ანუ ინგლისი რას ნიშნავდა რომ ფლოტში მსახურება რო გაიგოთ ინგლისისა აი ეს ფილმი შეგიძლიათ ნახოთ ისევე როგორც ჰორნბლუერის ის ძალიან კარგი სერიები რომელშიც ძალიან ბევრი საინტერესო დეტალია დაჭერილი ასევე ნაპოლეონზე და კიდევ ბოლოს ახლა ხან გადაღებული არც რამდენიმე წლის გადაღებული ვიდოკი მის კასელით ხო? ვინსენტ კასელის მონაწილეობით, რომელშიც ფოტოშოპში ნაპოლეონიც არის პატარა ეპიზოდურ მომენტში ნაჩვენები და ძალიან კომენტური მომენტია ფოტოშოპში და მე ძალიან ვისი ამონეს ფოტოშოპში ამ ეპიზოდი, ძალიან კარგად იყო. მარკ შნაიდერი ხო, ძალიან საინტერესო კაცია. მარკ შნაიდერი თამაშობს ნაპოლეონს. კი, ფოტოშოპში მე მომეწონა ეგ ფილმი, კარგად წარმოაჩენს, თქვა პარიზის, ხო, ქვედა თქვა სოციალურ ფენებს. Ну რაღაცა ისიც აქვს, ექშენიც არის რაღაც თავისებურად რა, ანუ სანახაობრივია რა. შეგიძლიათ რომ ნახოთ და რაღაცა თავისი სცენარით ყველაფრით ძალიან კარგად არის წარმოჩენილი, ხო? ასე რომ შეგიძლია, ხო, კლასიკური ვერსია იქნება დეპარტიესთან ერთად რამ 30 წლის წინ გადაღებული. ხო, ის ვიდეოკი. ის მეც მიყვარს ძალიან, სხვადასხვა ის ფილმი. ხო. ის რაღაც თავისებური, ისიც იმასაც აქვს, ატმოსფერო და რაღაცა ელფერი, საფრანგეთისა და. ნუ კლასიკებს თუ შევეხებით, ახლა იქ არის ძველი ფილმებიც ნაპოლეონზე, რომელშიც მაგალითად ერთ-ერთ ფილმში, საერთოდ მარლონ ბრანდო თამაშობს, ხო? ნაპოლეონი. დეზირე, ხო. დეზირეში, ხო, დეზირეში. მარლონ ბრანდო და ძველი აბელ განცის ნაპოლეონი კლასიკა, ხო? 1927 წლის უხმო ფილმი, რომელიც ასე სამ ეკრანზე. სამ ეკრანზე. ისიც ჯობია, იმას რიდლი სკოტის ფილმზე. კარგი, მოკლედ გავადადგურეთ საწოდავი რიდლი, მაგრამ მე მგონი ამ შემთხვევაში იმსახურებს და ხო, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი რეჟისორი იყო და ეს რა გვაკად. აი, ჩემო კარგობა შენ მოურჩეთ აქ რიდლის გადადგურებას და მოდი შევთანხმდეთ რომ ჩავიწეროთ ახალი ეპიზოდი ნაპოლეონის საუბრებისა. ბევრი რამ გასახელველი. ხო, რამე თემა თუ ტალერანის ცხოვრება გვაქვს მისახედი, ველინგტონის, რა ვიცი, მარშალებისაც ზოგიერთი შეიძლება. ზოგიერთი მარშალი შეიძლება ჩავიწეროთ, ხო. თუნდაც ხო, მეტერნიხზე უკვე გვაქვს ერთი ეპიზოდი პრინციპში, თორნიკესთან ერთად, ხო? ეგეც დასამთავრებელი, ხო, დასამთავრებელი გვაქვს და რა თავარია მსმენელები წერენ, გთხოვენ რომ გააგრძელებთ და ჩვენ კიდე მე მაქვს კიდე ერთი შემოთავაზება, მწარე პოდკასტის ფარგლებში და პრინციპში რატომაც არა საუბრები ნაპოლეონზე დავდოთ ეს ეპიზოდი, ნაპოლეონ მესამეზე მინდა ერთი ეპიზოდის გაკეთება. ხო, ეს არის უცნობი ნაპოლეონი შეგვიძლია დავარქვათ, იმიტომ რომ თითქმის არაფერი არის ის უმეტესობა ნაპოლეონ მესამის შესახებ. ის იყო საიდან და ძალიან საინტერესო თავგადასავალი აქვს გავლილი ნაპოლეონ მესამეს. აბსოლუტურად. და მისი მოღვაწეობაც არ არის ის სამხრივი, მარტო პრუსიასთან დამარცხებით არ შემოიფარგლება. ძალიან ბევრი საინტერესო რამე ხდება ნაპოლეონ მესამის პერიოდში, ასე რომ ნამდვილად სასურველი იქნება მაგაზეც გავაკეთოთ ერთი ეპიზოდი. აი, ეხლა მე დასვენება მეწყება რამოდენიმე კვირაში, შენც იმედი მაქვს ცოტა დასვენებული იქნები ახალწლად და ჩავშდე და გადავიღოთ. აბა, შეხვედრამდე. შეხვედრამდე მსმენელებო.